გეწოდებული მაგნიცკის სია და ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესი არის მოამბი შემდეგ სტუმართა საუბრის მთავარი თემები პირდაპირ ეთერში პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე პარტია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი მიხეილ სარჯველაძე გვერდდება. Გამარჯობა ბატონო მიხეილ, მადლობა გადაცემაში. ბატონო მიხეილ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და საქართველოს ჯავდებული მესამე პრეზიდენტის ადვოკატი მუშაობენ ეგრეთ წოდებული ახალი მაგნიცკის სიის შექმნაზე. იაგო ხვიჩია, თქვენი კოლეგა დეპუტატი იყო ჩვენი სტუმარი, მას არ აქვს იმედი და იგი მიიჩნევს, რომ ნაციონალური მოძრაობა ტყუილა ხარჯავს ამიმართულებით დროს. Თქვენი განცხადება არის, რომ შეუძლებელია მაგნიცკისა და სააკაშვილის შორის გარკვეული კავშირები მოიძებნოს. Ratum picropta, rom შეუძლებელია ეს მოხდეს. Rastar moadges, მაგნიცკის სია და rastar moadges, ის razet, ახლა ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი მუშაობა. Კი ბატონო. Დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ ამ თემაზე ვისაუბრო. Sakme imaši gahlaut rom me absolutorad ghrmat dartsmnebuli var rom tviton im adamianebs vins akhla am iniciativit gamodian imetvisas gasagebia absolutorad rom aravitari paralelis gavlebis shesadzlebloba ubralod obyekturat arersebobs am shemtkhovashi magnitskis siasa da egre tsodebul saakashvilis sias shoris imetoro gamoritskhulia ubralod garemoebebis tundats mzgavsebaze visaubrot arams tu igiveobaze da identurobaze amito es qvela mautsilebot khedvelobashi unda miigon ubralod vins itsis ra ari magnitskis faktori ra ari magnitskis სია იმისთვის გასაგებია უბრალოდ რომ აქ პარალელების გავლება უბრალოდ შეუძლებელია და რაიმე ანალოგიებზე საუბარი. Ეს იცის რა თქმა უნდა თვითონ ოპოზიციის ოპოზიციაში იმ ხალხმა ვინც ამაზე მუშაობს უბრალოდ ზოგი ამას ღიად ამბობს პირდაპირ ვთქვათ და ამას არ უწესებს საკუთარ თავს ასეთ ამოცანას, მაგრამ რასაკვირველია არიან ხალხი რომელმაც ასევე იციან რომ ეს არ იქნება შედეგზე გათვლილი, მაგრამ მიუხედავად ამისა გარკვეული პიარული პროდუქტია ეს ყველაფერი და არა კონკრეტული სამართლებრივი ინსტრუმენტი ან სამართლებრივი მექანიზმი, რომლის მეშვეობითაც რაღაცა უნდა მოხდეს. Ეს ყველამ გადასარევად იცის. Ახლა რაზეა ლაპარაკი? ხე იციან, რომ მაგნიცკის სია არ არის ასე ვთქვათ პოპულარული თემა, არ არის ისეთ თემა, რომელიც შეიძლება ვინმეს ასე ვთქვათ ღირსებას მატებდეს და შესაბამისად გარკვეულმა ადამიანებმა წამოიწყეს საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს მარტივი ამოცანა რამდენიმე გვარს შექმნიან, გვარების სიას გააკეთებენ და იტყვიან, რომ აი ეს ხალხი არის დამნაშავე რაღაც. Აი ეს რაღაცაში დამნაშავეობის საკითხი რეალურად დარჩება ისევე დაუსაბუთებელი, როგორც ეს ამდრომდე არის. ჩემი მოწოდება იქნებოდა ყველას მიმართ და რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, მე მივანიშნებ რა თქმა უნდა საზოგადოებას, რომელიც ამის ყველაფრის შემფასებელია. საზოგადოება უნდა გაერკვეს უპირველეს ყოვლისა. Მოცემულ შემთხვევაში არსებობს თუ არა მიზეზი ვინმეს დასადანაშაულებლად. Არ შეიძლება მაგალითად ქვეყანაში, რომელიც ადამიანის უფლებებს პატივს ცემს, ან ცემს პატივს მაგალითად ზოგადად ადამიანის ღირსებას, გამოვიდეთ და პირდაპირ დავადანაშაულოთ რომელიმე ექიმი ან რომელიმე არ ვიცი პენიტენციური სისტემის თანამშრომელი და ვთქვათ, რომ ისინი ყველანი მარტო იმიტომ, რომ დღეს ასე სურს ან ასე აწყობს პიარულად სააკაშვილის გარემოცვას, ამიტომ დავადანაშაულოთ ეს ხალხი პირდაპირ ყოველგვარი სჯავრდების, ყოველგვარი პროცედურის, ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე იმაში, რაც მათ არ ჩაუდენიათ. აი ამაზეა საუბარი. Ესე იგი, გესმით ხომ რაზეა ლაპარაკი? ესე იგი, უნდა გამოქვეყნდეს გარკვეული სია ადამიანების, მაგალითად ექიმების და ასე შემდეგ, რომლებსაც ბრალს დაადებენ ეს ხალხი იმაში, რაც ამ ხალხს არ ჩაუდენია. Ეს თუ არის ცივილიზებული სამყაროსთვის მისაღები ნორმალური ადამიანის უფლებების პატივისცემაზე ორიენტირებული რამ, მე არ მგონია უბრალოდ ვინმეს ასეთი შეხედულება ქონდეს. მაგნიცკის შემთხვევა თვისობრივად განსხვავებულია იმის გარაზედაც ახლა ვსაუბრობ. თვისობრივად არა, საერთოდ სხვადასხვა რამ არის. ერთადერთი სიტყვა სია აერთიანებს, ორი არაფერი მსგავსება ამათ შორის ობიექტურად არ არსებობს. აი ამაზე გვაქვს საუბარი, მაგრამ ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ეს არის სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობა ხალხი, რომელსაც შეუძლია თავისუფლება მისცემს და არაფრით არ დაგიდევდეთ არავის ღირსებას, არავის რეპუტაციას, არავის უდანაშაულობის პრეზუმფციას და ასე შემდეგ და პირდაპირ მარტო იმიტომ, რომ თვითონაც გადასარევად იციან, რომ არავის მოწამულა არ უცდია ყოველ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან ან რომელიმე პროფესიონალის მხრიდან არავის ასეთი რამ არ გაუკეთებია და აზრათაც არ მოსვლია და ამის ყველაზე ნათელი და მარტივი დადასტურება გახლავთ ის, რომ პირდაპირ გეტყვით, ყველაზე ნაკლებად ვისაც ჭირდება დღეს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება სააკაშვილის ან მისი მდგომარეობის არადამაკმაყოფილებლობა, ეს არის ხელისუფლება. ხელისუფლება ყველაზე ნაკლებად არის დაინტერესებული დღეს აი ამ ყველაფერში, რასაც ხელოვნურად ცდილობენ რომ წარმოაჩინონ როგორც რეალობა ჩვენი ოპონენტები. ამიტომ რასაკვირველია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავის აქვს უფლება
სხვა გალანძღოს ყოველგვარი დასაბუთების გარეშე. შეიყვანოს რომელიმე სიაში. Გააკეთოს რაღაცა სანქციების სია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ ყოველგვარი გამოწევა ქართული პოლიტიკური სპექტრის წინაშე და სახელმწიფოს წინაშე. Მე ვიტყოდი რომ კი არის, რა თქმა უნდა, პოლარიზაციის ის ხარისხი, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, უკვე ბევრი წელია, რაც სამწუხაროდ არის ბევრი ხელის შემშლელი ფაქტორი რეალურად პროცესების სწორი მიმართულებით განვითარებისთვის. დაწყებული არ ვიცი, პოლარიზაცია, რა თქმა უნდა, მიზეზი, რის გამოც ვერ შევძელით მაგალითად სახალხო დამცველის არჩევა. Მიუხედავად იმისა, რომ პროცედურების ჩატარებამ და ყველაფერმა უზრუნველყო ის, რომ თითქოს ყველა წინაპირობა ობიექტურად, აი ობიექტურად არსებობდა პირობა საიმისოდ, რომ ჩვენ შესაძლებლობა გამოგვენახა საიმისოდ, რომ არჩევანი გაგვეკეთებინა, უბრალოდ მარტო იმიტომ, რომ პროცესისთვის ხელის შეშლა აღმოჩნდა მთავარი პრიორიტეტი ოპოზიციის ერთი მსხვილი ნაწილისთვის, აი აქედან გამომდინარე სამწუხაროდ ჩვენ ეს ვერ შევძელით. აი ეს არის ზუსტად პროდუქტი, რომელიც მოიტანა პოლარიზაციამ. Იგივე შემიძლია ვთქვა ცესკოსთან დაკავშირებით. Იგივე შემიძლია ვთქვა ზუსტად იგივე აბსოლუტურად საკითხზე, რომელიც უკავშირდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრების არჩევას. Შემიძლია მთავარი რა არის ცით? აი ის რაზედაც ჩემ წინ გამომსვლელი ბატონ იაგო საუბრობდა, რომ საგნობრივი დისკუსია არ წარიმართება ქვეყნისთვის მართლაც ძალიან მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, ესეც ბრჭყალებში პოლარიზაციის დამსახურება. Იმიტომ რომ გამოსავალში ხედავთ, რითი შეიძლება ავითარების სენსაციურ თემებს. Გამოსავალი არის ჩვენი სიჯიუტი ამ თვალსაზრისით და ჯიუტად პროცესების წარმართვა ისეთ კალაპოტში, რომელიც არის სწორი კალაპოტი. Და ადრე თუ გვიან მიხვდება ის ოპოზიციაც, რომ მათი მხრიდან შემოთავაზებული პოლარიზების ეს უზარმაზარი ხარისხი არის ის, რასაც საქართველოს ამომრჩეველიც კარგად აღიქვამს, რომ ეს არის დაბრკოლება ქვეყნის განვითარებისთვის. ეს არის, რა თქმა უნდა, ხა როდესაც მაგალითად რამდენიმე თვის განმავლობაში პარალიზებული ჰქონდათ ოპოზიციური ხმა, როგორც ასეთი ოპოზიციური მონაწილეობა, როგორც ინსტრუმენტი თანამედროვე დემოკრატიულ სახელმწიფოში, რომ მოქალაქეების ხმა ისმოდეს, კრიტიკულად განწყობილი მოქალაქეების ხმა ისმოდეს. მარტო იმიტომ, რომ დესტრუქციული მუხტის გაჩენისთვის ხელი შეეწყოთ. ეს ხალხი ხო ფაქტია, რომ არ შემოდიოდა და მაგალითად მეწარმეთა კანონი რო განიხილებოდა, არ მსჯელობდნენ, ან არ ვიცი აღსრულების კოდექსი რო განიხილებოდა და ბევრი მნიშვნელოვანი, აი უმნიშვნელოვანესი თემები ჩვენი ქვეყნისთვის. გამიგეთ, აგდებულა აი ქართულ ოცნებაზე რაც არის, ამას ჯიუტად გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ სწორი ნაბიჯების გადადგმას გავაგრძელებთ. მათ შორის ყველა კარის გახსნილს დავტოვებთ, ყველა კარს, რომელიც გულისხმობს, რა თქმა უნდა, ოპოზიციის ჩართულობას და ოპოზიციის მონაწილეობას, ოპოზიციის კრიტიკული ხმის მოსმენას. Ეს არის მნიშვნელოვანი. ოღონდ ოპოზიციის კრიტიკული ხმა არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ქუჩისკენ მიმდინარე პროცესების წახალისება ხდებოდეს. რაღაცა, აი მაგალითად, ყველასთვის ვიწრო პარტიული და მერკანტილური იდეების წახალისება ხდებოდეს. ეს არ არის ოპოზიციის ხმა, ის რაც უნდა ისმოდეს. Ანუ რეალურად ოპოზიციის და ხელისუფლების კოოპერირება, თანამშრომლობა დემოკრატიულ სახელმწიფოში მიზნად ისახავს რასაკვირველია იმას, რომ ყოველი არჩევნებისთან არჩევნებამდე მეტი მხარდამჭერი მოიპოვოს, იქნება ეს ოპოზიცია თუ ხელისუფლება. მაგრამ ამ პერიოდების შორის რასაკვირველია მუშაობა მართებს ყველას, ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც. Და მართებთ მუშაობა იმ საკითხებზე, რომელიც ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ამას ასე ვაკეთებთ. ჩვენი სამუშაო დღის წესრიგი შედგება სწორედ ასეთი საკითხებისგან. ოპოზიციას ეს საკითხები ნაკლებად აინტერესებს. მართალი თქვა იაგომ, როდესაც ის ბრძანებდა, რომ ყველაფერზე ვსაუბრობთ, გარდა იმისა, რა არის მნიშვნელოვანი. არ ვიცი, ვიღაცა უცებ წამოატივტივებს თემას, რომელიმე ადვოკატმა სამ დაამთავრა უმაღლესი სასწავლებელი. Და განა ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხი?
tu prometat ის რომ მაგალითად ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული რომელიმე პროექტზე ვიმსჯელოთ და ვიმუშაოთ და იმ მუშაობაშიც არ კმარა მხოლოდ ხელისუფლების მხრიდან მუშაობა აუცილებელია რომ იქ კრიტიკული დისკუსია მიმდინარეობდეს და ამაში უნდა ჩაერთოს ოპოზიცია მაგრამ აბა ამისთვის საცალია ჩვენ ოპოზიციას მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მიხეილ სარჯულაძე პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე პასუხობდა მოამბის შეკითხვებს